უფლება დამცველი თამაზ ბაკურიძე ხელისუფლებას კრიმინალის ახალისებაში ძებს ბრალს. იგი აცხადებს, რომ თავრობის ცვლილების მიუხედავად ციხეებში პატიმრების წამება კვლავ გრძელდება. პროცესი არ შეწყდება, თუკი შესაბამისი უწყებების სამართლიანობის აღდგენას არ დაიწყებენ და იმ პირებს, რომლებიც პატიმრებს არაადამიანურად ეპყრობოდნენ, სამაგალითოდ არ დასჯიან. დაუსჯელობის სინდრომი, ასე აფასებს თამაზ ბაკურიძე არსებულ სიტუაციას. უფლება დამცველი ხელისუფლების წარმომადგენლებს ხალხისათვის მიცემულ დაპირებებს ახსენებს და უწყებებს დაუყოვნებლივ ზომების მიღებას სთხოვს. წინააღმდეგ შემთხვევაში იგი ციხეებში ძალადობის ფაქტების გაზრდას პროგნოზირებს. რატომ იკავებს ხელისუფლება ამ დანაპირების შესრულებისაგან? ჩვენ ვიცით, რომ ამ შემთხვევაში, ყველა შემთხვევაში სახელმწიფოა დამნაშავე ადამიანის დაღუპვაში. და აქედან გამომდინარე ისინი ფიქრობენ, რომ ხვალდაზეკ დაზარალებულები მოთხოვენ კომპენსაციას. ასე თუ ისე ხელისუფლებამ უნდა შეასრულოს თავისი დანაპირები და გამოიძიოს ყველა ფაქტი, რომელიც უკავშირდება ადამიანების დაღუპვას და წამებას ქართულ ციხეებში.